დღეს 22 საათზე. საქართველოს პროკურატურამ უფლებამოსილების სავარაუდო გადამეტების ფაქტზე გამოძიება დაიწყო. ჩემი აზრით კი არ ძალადობდნენ, უბრალოდ ეხუტებოდნენ. ამ ჩახუტებისას და გულში ჩაკვრისას გაუტყრა იმბის ნეკნები, მაგის გამო გაუტყრა. მანქანით რატო დადიან ღარიბები? რო კითხო ფული არა აქვს. დროზე დავუწესოთ მათ დიდი ჯარიმები. როგორ გამორბოდა ეს? მანანა მიშველე მოვიდა. კაცრად ურტყამთ დღისით მზისით, თვალს არ მოგიფარებიათ, შეაგდე მარშრუტკაში და მერე გაგიტყავებიათ. საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის 35 წელი. ყველაფერშია მოკლედ ეს ღვთისმიერი კაცი. დემბელე, კეინი, კვარაცხელი არ ვიცი, მაგრამ წელს რომ ოქროს ბურთს ბიძინა აიღებს, მაგაში ვარ დარწმუნებული. პატივცემულო მაყურებელო, ძალიან გთხოვთ, არ დაგავიწყდეთ ჩართვა ტელეფონის, როდესაც სპექტაკლი დამთავრდება. ვერა ვერა ვერ დავაგვიანებ უკვე ჩავეწერე რუიანზე. სამშობლოს გამოდავდივარ მე. პარასკევს ვანოს შოუ, პირველი იუმორისტული შოუ TV1-ზე. გადაცემის სპონსორია PSP. ყველაფერი რაც თქვენს ჯანმრთელობასა და სილამაზეს სჭირდება. PSP, ჩემი ოჯახის აფთიაქი. პინექსი. 1 კილოგრამი ამანათი ჩინეთიდან 8 დოლარად. მიწოდება 5 დღეს.